სალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამფრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. აიპი ახალციხის ციხეზე ვიზიტორთა რაოდენობა თითქმის ყოველწლიურად იზრდება. 2017 წელს კი ციხეზე 150,000-მდე ვიზიტორი იყო. მიუხედავად ამისა, ახალციხის ციხე ამ დრომდე სუბსიდიაზია, ვიზიტორების და დამთვალიერებლების რაოდენობის მატება კი არც ციხის ინფრასტრუქტურაზე და არც თანამშრომლების ხელფასზე აისახება. დღეს ჩვენ ახალციხის ციხის პრობლემებზე და ასევე მის სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან აიპი ახალციხის ციხის დირექტორი ზაზა თამარაშვილი და ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში ტურიზმისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მარინა ჯინჭოლაძე. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. პირველ რიგში მინდა სუბსიდიაზე საუბრით დავიწყო. ბატონო ზაზა, გახსნის დღიდან ახალციხის ციხე რაც გაიხსნა, ყოველი ახალი წლის ბიუჯეტის დაგეგმვის დროს ყოველთვის არასამთავრობო სექტორის მხრიდან კრიტიკის ობიექტი ხდება ხოლმე დაფინანსების საკითხი. ჩვენ ბუნებრივია ვიცით, რომ 2012 წლიდან დღემდე მნიშვნელოვნად შემცირდა სუბსიდია, იყო 750,000 და ბოლო ორი წელია 100,000 ლარს იღებს ახალციხის ციხე. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ შემცირდა სუბსიდია, ძალიან კარგია, რომ გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა. ვიზიტორთა რაოდენობის ზრდამ თქვენ მოგცათ შედარებით მეტი შემოსავალი ამ, ანუ უბრალოდ გასულ წელს, 2017 წელს, დაახლოებით მიიღეთ 800,000 ლარი ვიზიტორებისგან, ასევე 200,000 ლარს ასწდა გაქირავებული ობიექტებიდან მიღებული შემოსავალი. თუ არ მეშლება, თქვენი მოწოდებული სტატისტიკას ვეყრდნობი. კი ბატონო, შეგვისწორეთ. კი ბატონო, შეგვისწორეთ. დაახლოებით მილიონამდე ადის დაახლოებით ეს ყველაფერი. მიუხედავად ამ და კიდევ ერთი მინდა შევახსენო მაყურებელს და თქვა, რომ შემცირდა ასევე ელექტროენერგიის ხარჯი, კომუნალური ხარჯი, რაც საკმაოდ დიდ თანხას შეადგენდა ყოველი წლის ბოლოს, როცა ჯამდებოდა ეს ციფრი. რატომ სჭირდება ისევ ახალციხის ციხეს სუბსიდია და ხომ არ შეიძლება, რომ მიმდინარე წელს ეს 100,000 ლარის ამბავიც რაღაცნაირად შემცირდეს ან საერთოდაც აღარ იყოს? მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ საკითხით. გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა ჩვენც ასევე. დიდი მადლი. რამდენად დაზუსტებას გავაკეთებ ციფრებში, რაც შეეხება შემოსავლებს, ნუ 2016 წელი იყო მოგესალმებით რეკორდული წელიწადი ტურისტების რაოდენობის მხრივ, ასევე 2017 წელმა აჯობა 2016 წელს და ასევე რეკორდული იყო შემოსავლების მხრივაც და შემოსავლება გადააჭარბა, მთლიანმა შემოსავლებმა გადააჭარბა, საკუთარმა შემოსავლებმა 800,000 ლარს. ასეთია სტატისტიკა. რაც შეეხება დამატების, არ გვაქვს ჩვენ შემოსავლები ბილეთების გაყიდვით, რაც არის ძირითადი შემოსავალი და ასევე გიდების მომსახურებით, რაც შემოდის ჩვენთან ეს თანხა და ასევე არის დამატებითი შემოსავლები, რაც არის ერთჯერადად გაქირავებული, ასე ვთქვათ, ფართებიდან მიღებული შემოსავლები და ამ კუთხითაც წლევანდელი მაჩვენებელი 2017 წლის მაჩვენებელი არის ისეთი გამორჩეული წინაწყებთან შედარებით. ძალიან კარგი მაჩვენებელი 27,000 ლარამდე არის შემოსავალი, ეს რაც თქვია ერთჯერადი გაქირავებებით შემოსული თანხა და რაც შეიძლება სხვადასხვა ობიექტების გაქირავებით შემოსულ თანხებს, ეს თანხები ირიცხება მერიის ანგარიშზე, ამიტომ ეს ახალციხის ციხის ანგარიშზე არ ირიცხება. რაც შეიძლება თქვენს კითხვას, მინდა გიპასუხოთ, რომ დინამიკა არის ისეთი, რომ ყოველწლიურად უმჯობესდება სტატისტიკა, როგორც ვიზიტორთა რაოდენობის და ასევე შემოსავლების, შესაბამისად მცირდება სუბსიდიაც და ვფიქრობ, ძალიან ჯანსაღი პროცესია ეს და შესაძლებელია სამომავლოთაც, რასაკვირველია, რომ უფრო მეტი შემოსავლები ქონდეს ციხეს, შესაბამისად ნაკლები იყოს სუბსიდია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ კიდევ გარკვეული სამუშაოები არის ამისთვის ჩასატარებელი, გარკვეული სამუშაოები არის ჩასატარებელი, არის გარკვეული რეზერვები და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ ეხლა 2018 წელს გვაქვს 100,000 ლარის სუბსიდია, ეს აუცილებელი იყო და მნიშვნელოვანი იყო და 2019 წლის დაგეგმვისას ვფიქრობ, რომ ვნახოთ რა შედეგები გვექნება, იმის მიხედვით შესაძლებელია განისაზღვროთ. თუ დავუშვათ ბატონო ზაზა, შედეგი არ გაუარეს და არც გამოჯობეს და დარჩა დავუშვათ ის რაც გვაქვს, შესაძლებელი იქნება, რომ ციხე არ მიიღოს სუბსიდია და მან გააგრძელოს მუშაობა საკუთარ შემოსავლებით? ზოგადად ჩვენი ობიექტი არის ესე ტურისტული ობიექტი, ამიტომ წინასწარ ძალიან რთულია განსაზღვრა თუ როგორი იქნება შედეგები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ დამოკიდებული ტურისტების მოსვლაზე.
მე ვფიქრობ რომ მაინც არის გარკვეული ღონისძიებები ჩასატარებელი იმისათვის რომ მივიდეთ იქამდე რომ სწორედ ის შედეგი მივიღოთ რაზეც თქვენ ბრძანეთ. კი ბატონო, აი ამ ღონისძიებებთან დაკავშირებით ბუნებრივია მოგიბრუნდებით ყველაფერს წვრილად გამოგკითხოთ ასე ვთქვათ. კაპიტანმა მე თქვენი პოზიციაც მაინტერესებს. არის ხოლმე საკითხები, რაზეც მაგალითად სცენის ყიდვის საკითხი იყო, რაზეც მაგალითად თვითმართველობა მახსოვს რომ ბატონ ზაზას როდესაც ის ახალი დანიშნული იყო აღნიშნულ პოზიციაზე, მაშინ უარი უთხრა, ეს იყო 80000 ლარის ფარგლებში საკითხი. ამ შეკითხვას კიდევ სხვა კონტექსტშიც დავსვამ ბატონ ზაზასთან ბუნებრივია, მაგრამ მერის მხრიდანაც სუბსიდირების საკითხი არ არის ხოლმე თვითმართველობის მხრიდან, ესე ვთქვათ, ყოველთვის ასიამოვნო საკითხი და კრიტიკის ობიექტი ხდებიან ხოლმე აიპები, თუმცა მაინც საბოლოო ჯამში აიპებისთვის იწერება საკმაოდ სოლიდური თანხები, ამ შემთხვევაში აიპი ახალციხის ციხეზე ვსაუბრობთ. მინდა გითხრათ, რომ აი მაგალითად აიპი ბორჯომის პარკს აქვს დაახლოებით 1 000 000 ლარამდე შემოსავალი და ის არიღებს არაფერს აბსოლუტურად ბორჯომის მერიიდან. როგორ ფიქრობთ, თქვენი პოზიცია, თქვენი შეხედულება და მოსაზრება როგორია? უნდა ღებულობდეს აი ამ ვითარებაში უკვე ახალციხის ციხე სუბსიდიას თვითმართველობიდან? ამ პირველ რიგში მოგესალმებით, მოგელოცავთ დღევანდელ დღეს, ნათლის ღვის ბრწყინვალე დღესასწაულის მადლია წეოდეს სრულიად საქართველოს და მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ეს არის დროისაკითხი ალბათ, უფრო ამ ეტაპზე ალბათ ესია საჭირო დაიღებს სუბსიდიას, დადგება ის დრო, როცა შეიძლება დარწმუნებულიც ვარ ახალციხის ციხე შეინახავს ქალაქსაც და ალბათ მუნიციპალიტეტსაც, რამე თუ ძალიან დიდი რესურსია ტურისტების მოსაზიდად. ჩვენ გვაქვს აქცენტი აღებული, რომ ტურიზმი უნდა განვითარდეს ქვეყანაში და ჩვენს მხარეში და ჩვენს ქალაქში, რატომაც არა, ამის რესურსი არსებობს, ამის ამბიცია გვაქვს ჩვენ და დარწმუნებული ვარ, რომ მოვა ეს დრო აუცილებლად. უბრალოდ ამ ყველაფრისთვის არის საჭირო რაღაცა ნაბიჯები, ეტაპობრივად გადაიდგას, კარგად შეიფუთოს ეს მასალა, ანუ ჩვენი რესურსი რაც გვაქვს, რათა მიეწოდოს თითოეულ ტურისტს, რომელიც დაინტერესდება საქართველოში და კერძოდ ახალციხეში მოგზაურობისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელი იქნება, რომ აი ბატონ მაზაზამ აღნიშნა, რომ 2018 წლის ბოლოს, ანუ როცა უკვე 2019 წლის ბიუჯეტის დაგეგმვის საკითხი დადგება, დღის წესრიგში რიგში დადგეს ის, რომ აღარ მიიღოს სუბსიდია ახალციხის ციხემ? მან როგორც თავიანვე იყო ჩაფიქრებული, როგორც მაშინ აცხადებდნენ ჯამინდელი თვითმართველობის ხელმძღვანელები, ციხე პირიქით, როგორც თქვენ ახსენეთ, ქალაქში შეინახოს. ეს მაინც დროის საკითხია, ეს მაინც ტურისტებზია დამოკიდებული. ჩვენ არ ვიცით, არსებობს ღმერთმა გვაცილოს, მაგრამ უამრავი ფაქტორი, რომელიც აბრკოლებს ტურიზმის განვითარებას, ტურისტების შემოდინებას. თუ ყველაფერი კარგად იქნება ქვეყანაში და გვეყოლება უამრავი ტურისტი, რატომაც არა, შეიძლება იყოს ასეც. დიახ, ბატონაზაზე, თანამშრომლებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, მას შემდეგ რაც ახალციხის ციხე დაარსდა, ყოველ წელს ჩვენ გვიწევდა ხოლმე ეს წღევანდელი, ან უბრალოდ რატომღაც ახალი მოსულია 2018 და ეს შარშანდა წელს ცოტა მერევა ხოლმე დავაზუსტებ. ანუ ეს ასევე კი, ხო, რაღაცა მერევა ხოლმე, ამიტომ დავაზუსტებ. 2017 წელი იყო გამონაკლისი, როდესაც სამხრეთის კარიბჭეს არ დაუწერია და არ მომზადებია მასალა იმაზე, რომ თანამშრომლების ნაწილს იძულებით მოუხდა უშუალოდ რაღაცა სამთვიანი შესვენება უხალფასო შეგულებაში გაუშვეს და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით, რომ თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციის მიხედვით წელს, კერა და 2017 წელს ყავდათ ყველაზე ცოტა ადამიანი ხელშეკრულებით თაყვანილი, ეს იყო 9 თანამშრომელი, წლების წინ ეს იყო 56-57 თანამშრომელი, შემდეგ იყო 18 2016-2015 წლებში და უკვე მას შემდეგ, რაც თქვენ გახდით ახალციხის ციხის დირექტორი, 9-მდე დავიდა. მოდი ჯერ ეს საკითხი რომ გვითხრათ, ხელფასების ნაწილშიც მაქვს შეკითხვა, ხომ არ იგეგმება, რადგან ესეთი მზარდი შემოსავალი აქვს და ტურისტების რაოდენობაც იზრდება, ხომ არ იგეგმება ამ 9 თანამშრომლის ხელშეკრულებების საკითხის გადაახედვაც? ის ვინც ყავთ ხელშეკრულებით, ხომ შეიძლება რომ სტატში ჩასვათ? 2017 წლის ბიუჯეტი, როდესაც იგეგმებოდა და ასევე საშტატო განრიგის დამტკიცებაზე იყო საუბარი, ჩემი ინიციატივა იყო ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ ახალციხის ციხეზე და ისინი არიან ხელშეკრულებით, ვფიქრობ, რომ აღარ იყოს სწორი და უმეტესი მათგანის მოხდა, ასე ვთქვათ, შტატში გადასვლა. საკუთრივ კინოლიგიდების საკითხი იყო ხოლმე, ხო? ზოგადად არ იყოს, არ არის სწორი, რომ დაუშვა
ვთქვათ, გიდი არის ისეთი პროფესია, უნდა იყოს მომზადებული ადამიანი, უნდა იცოდეს უცხო ენები, უნდა ფლობდეს ისტორიას და ასევე მრავალი თვისება უნდა ქონდეს და ეს არის მაღალ კვალიფიციური თანამშრომელი და არ შეიძლება არ შეიძლება რომ ეს თანამშრომელი დავტოვოთ რამდენიმე თვე უხელფასოდ, მე ეს მივიღოთ და სულ იყოს იმ წნეხის ქვეშ რომ ვაი სამსახურში დავკარგავ თუ ასე შემდეგ. ის თანამშრომლები რომლებიც იმსახურებდნენ ასე ვთქვათ ჩვენთან მუშაობას, დღემდე აგრძელებენ მუშაობას და გარკვეულად ციდან პირობითიც კი იყო ეს მომენტი რომ ისინი ხელშეკრულებით იყვნენ, იმიტომ რომ მათი უგრძელდებოდათ ეს ხელშეკრულება. ამ ცხრა ხელშეკრულებას ხომ არ გადაიხედება ეს საკითხი ბატონოსაც? ყველა ის ადამიანი ვინც ასე ვთქვათ აუცილებელია რომ დარჩეს ასე ვთქვათ ჩვენს თანამშრომლად, ეს ციხის აუცილებლობიდან გამომდინარე ყველა ის დარჩება და გააგრძელებს მუშაობას. ვფიქრობ, რომ გარკვეული ცვლილებებს გეგმავთ, ასე ვთქვათ, გაზაფხულისკენ, ახალი სეზონის დაწყებისკენ და შეიძლება თანამშრომლებთან კავშირში არის. დიახ, შეიძლება გარკვეული თანამშრომლების დამატებაც კი დაგვჭირდეს. აი, მიმართულებით არის შესაძლებელი გადაწყვეტა. არის საუბარი იმაზე, რომ არაერთხელ გაჟღერდა, რომ მუშაობთ იმაზე, რომ გაიხსნას მეორე სალარო ციხის და ტერიტორიაზე, ამიტომ შესაძლებელია, რომ გარკვეული თანამშრომლების დამატებაც კი დაგვჭირდეს. ეს იმისთვის, რომ დაყოვნება არ მოხდეს შემოსული ვიზიტორის ეს ხო ასეთია დამოკიდებულება, რომ მთავარი პარკინგი აქვს ჩვენს კომპლექს ციხის ზედა ნაწილში. როდესაც მას სურს შევიდეს კომპლექსში, ჩვენი ასე ვთქვათ თანამშრომლები უბრალოდ იმას ჩაბზანდით ქვევით, აიღეთ ბილეთი და ამორძანდით ისევ ამ ტერიტორიაზე. ეს გარკვეულ უხერხულობას ქმნიდა. ჩვენ უნდა შევთავაზოთ ტურისტს მაღალი ხარისხის მომსახურება და ვფიქრობ, რომ დამატებითი სალაროს გახსნა უფრო გაუადვილებს მათ ასე ვთქვათ მომბძანებას ჩვენთან და დათვალიერებას, მეთუმეტეს რომ აი ამ ტურისტებს შორის არის მრავალი ისეთი, რომელიც არის ხანში შესული, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის პირი და მათ უნდა ქონდეთ ასე გამარტივება მათთვის სერვისი უფრო მაღალი კეთესი იქნება. დიახ, თანამშრომლების ხელფასების საკითხი, ქალბატონო მარინა, რაღაცა ამ საკითხზე ჩვენ ვიმუშავეთ მაშინ, ეს იყო ივნისის თვე 2017 წელს, როდესაც 14 თანამშრომელს შეუმცირდა ხელფასი ახალციხის ციხეზე. მაშინ ბატონიშას აცხადებდა, რომ ეს იყო გათანაბრებით ახსნა ციხის ადმინისტრაციამ და ამ გათანაბრების საკითხს ბუნებრივია მხარი გაუჭირა ახალციხის მერიამაც. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, როგორც თვითმმართველობის თანამშრომლის, როგორ ფიქრობთ, აი მაშინ როცა არის რეალურად დამთვალიერებელი ბევრი, როდესაც აქვს სუბსიდიაც ახალციხის ციხეს, რამდენად მართებულად მიგაჩნიათ ის, რაც მოხდა ივნისში, რომ კონკრეტულად 14 თანამშრომლებს 100-200 ლარით დააკლდა ხელფასი და მხოლოდ ერთ თანამშრომელს მოემატა ხელფასი, თუ არ მეშინება, ეს იყო 80 ლარით თუ რაღაც მსგავსი, საკმაოდ მცირე რაოდენობა იყო თანხის და ბატონისაც დაგვიდუსტებს. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, როგორც თვითმმართველობის წარმომადგენლის. როცა ანაზღაურებაზია საკითხი და თანხასთან ხელფასთან, ეს ცოტა მტკივნეული საკითხია, მითუმეტეს როცა ხდება დაკლება, მაგრამ ალბათ მითუმეტეს როცა ტურისტული სეზონია, სეზონიც ალბათ ესე იყოს საჭირო, თამ უნდა უკეთესი იქნება, რომ მოემატოს და არა დააკლდეს, მაგრამ იმ პერიოდისთვის ალბათ სხვა გამოსავალი არის ხო? ორიული სიტყვით გეტყვით, ეს იყო რეორგანიზაცია ჩვენი დაწესებულების და ვფიქრობ, რომ შეიქმნა უფრო სამართლიანი სისტემა და ფინანსების და ასევე უფრო ეფექტური სისტემა მართვის. ეს იყო ამ რეორგანიზაციის მიზანი. და რაც შეეხება ასევე გვინდა ვთქვა, რომ ზაფხულის თვეში ორჯერ მიეცათ ჩვენს თანამშრომლებს დანამატი და ეს მიდოდა, მე კითხავ. აი, შეიძლება კითხავთ, თქვენ აცხადებდით, როდესაც მაშინ კითხეთ 6 თვის წინ, როდესაც კითხეთ ჩვენ, რომ რატომ ხდება, რომ დავშათ ხდება გადაკლება ხელფასების, მაშინ როცა მაშინაც აკეთებდით აქცენტს იმაზე, რომ არისო ტურისტი ცოტა ახალციხის ციხეზე, თქვენ მაშინ გითხარით, რომ ეს არის ტურისტული ობიექტი, არ ვიცით რამდენი ტურისტი შემოვა და თუ იქნება ბევრი ტურისტი, ეს აისახება პრემია დანამატების საკითხი. და აი თუ გაიცა პრემია დანამატები და ეს თუ იყო გამორჩეული წინა წლებთან შედარებით. კი, გაიცა დანამატები ზაფხულის თვეში ორჯერ ყველა თანამშრომელზე პრაქტიკულად და ასევე საახალწლოდ გაიცა საახალწლო პრემიები, რასაც მე-13 ხელფასი ქვია და ზოგადად ვფიქრობ,
მე რომ რა თქმა უნდა რაც უფრო დრო გადის უნდა მოხდეს თანდათანობით რაც აკრულია ხელფასების ზრდაც. ხო, მაგრამ იგეგმება ეს ახალი წლიდან ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ იგეგმება, თუ ფიქრობ, თუმცა ყოველ შემთხვევაში მთავარი რა არის რომ ჩვენმა კომპლექსმა უნდა იყოს ჯანსახის აბიუჯეტო მდგომარეობა. ანუ იმ შემოსავლებით, რომელიც გააჩნია კომპლექსს, ის თავისი ხარჯები, რაც აქვს გასაწევი, ის ხარჯები უნდა გაწიოს და ამის საშუალება უნდა ქონდეს კომპლექსს. და ამის და როდესაც არ აქვს ამის საშუალება, სუბსიდიაზე ზიხარ ჩებობატონ და ითხოვრო სუბსიდიის ხარჯზე მოხდეს ან ხელფასების მატება, ან პრემია დანამატების მოცემა, ეს ფიქრობ რომ არ არის სწორი. ფიქრობ რომ ძირითადი ხარჯი რაც არის ჩვენი დაწესებულების, ჩვენ შემოსავლების მიხედვით შესაძლებელია ის, რომ ეს ასე ხარჯები დაიფაროს საკუთარი შემოსავლებით და აქ რასაკურველია უნდა გათვალისწინებული იყოს თანამშრომლების წახალისებაც, გარკვეულწილად საომარი. მეტად სეზონზე საკმაოდ დათვრთული მუშაობის განდიგი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პრაქტიკულად 24 საათიანი მუშაობის რეჟიმი გვაქვს და პრაქტიკულად ჩვენ დასვენების დღე არა გვაქვს, მუშაობთ ყოველ დღე, ერთი ქონდა საავადმყოფო დასვენება და რასაც კომპლექსმა მთლიანად დაისვენა და ასევე საახალწლოდ, თუმცა იქაც უსაფრთხოების თანამშრომლები მაინც მორიგეობდნენ. ასევე ყოველდღიური მუშაობა გვაქვს, დაძაბული მუშაობა გვაქვს, ამიტომ ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იქნება, თუ ასე ვთქვათ, ეს კეთილდღეობა, რასაც ჰქვია და სიკეთე, რასაც ჰქვია საბიუჯეტო კუთხით, ასე ვთქვათ, კარგი ჯანსაღი მდგომარეობა, ეს აისახოს რასაკვირველი და სწორედ ეს მინდა ვთქვა, არ უნდა აისახოს ეს რაღაცა გარკვეულ ჯგუფებზე. ხო, ეს უნდა აისახოს მთლიანად კოლექტივზე. და ისე დანამატებზე როცა ვსაუბრობთ, მინდა გითხრათ, რომ მაღალ ხელფასიან თანამშრომლებს დანამატები არ აგვიღია, რასაც ქვია დირექტორი, მოადგილე, სამსახურის უფროსები და ასე შემდეგ, აიღეს მხოლოდ დაფალ ხელფასიანმა თანამშრომლებმა, რომლებსაც ვფიქრობთ, რომ ისაც სასკოთ ეს დანამატი მნიშვნელოვანია. აი, ბატონოს ასე მახსენა სიკეთე, ის რაღაც არაც ბევრი ტურისტის ქალაქში შემოსვლას მოყვებათან და ნუბუნებრივია ეს გარდა იმ კონკრეტული ობიექტის თანამშრომლებისა, რომლებიც ემსახურებიან ტურისტებს, უნდა იგრძნოს ქალაქმაც. გულწრფელად ვიქრა, ძალიან გამიხარდა მე პირადად, როდესაც დავინახე ეს გაზრდილი ციფრი და მონაცემი, მაგრამ სად ეტყობა ქალაქს, რომ ქალაქში შემოდის ამდენი ტურისტი? და აი ამ კონტექსტში მინდა გკითხოთ, რას აკეთებს, რა კონკრეტული გეგმა აქვს ახალციხის თვითმმართველობას იმისთვის, რომ ქალაქში შემოსული ტურისტი ცოტა უფრო კიდევ მეტ ხანს დავტოვოთ ჩვენ ქალაქში? მეტად დავაყოვნოთ, უფრო არ ვიცი, რაღაცა სხვაც ვაჩვენოთ. აი რაზე მუშაობთ ამ მიმართულებით? ძალიან კარგი კითხვა და აი ეს გვაწუხებს ჩვენ ყოველას თითოეულ ჩვენგანს, იმიტომ რომ შემოსულმა ტურისტმა არა რაღაცა გარკვეული საათი უნდა დაყოს აქ, არამედ ღამეც უნდა გაათიოს და საკმაოდ ფულით დახარჯოს, ასე ვთქვათ. ანუ რა თქმა უნდა, ამაზე ვმუშაობთ, ფიქრობთ ძალიან ბევრს და ეს ალბათ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივაღწიოთ, რამე თუ უნდა ჯერ ცნობიერების ამაღლებით უნდა გავაკეთოთ, ესე იგი კარგად შეფუთული რესურსი მივაწოდოთ, პროდუქტი მივაწოდოთ, უფრო სწორად ტურის და შემდეგ რაც ყველაზე აუცილებელია ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ამ კუთხით აი დახვეწილი სერვისი უნდა დავახვედროთ ტურისტებს, რამე თუ ჩამოსული ტურისტი ნახა ასპინძა მოიარა, ვარძია, ჩამოვიდა ციხე ნახა და მე წავიდა და ბორჯომში გაათია ხოლმე. ამაზე მიდის სერიოზული სამუშაო. ხო, მაგრამ შეიძლება მე კონკრეტული გვითხრათ, რა მაგალითად იგივე მე მაგალითად რაც მახსენდება პირველი, უბრალოდ ახალციხის ტბას ვახსენებ იმიტომ რომ ერთ პერიოდში მოწესრიგდა ორივე, გაკეთდა ორივე ობიექტი და ისევე როგორც ახალციხის ციხე, ახალციხის ტბასთან დაკავშირებითაც საკმაოდ ხშირად არის ხოლმე დავა კამათი იგივე საკრებულოებში, არასამთავრობო ორგანიზაციებში და ასე შემდეგ. მაგალითად, ახალციხის ტბაზე ბოლო წლების განმავლობაში არაფერი არ გაკეთებულა გარდა იმისა, რომ აშენდა ადმინისტრაციული შენობა და საპირფარეშო უფრო მეტიც, რომელიც მაშინ გაკეთდა, როდესაც ახალციხის ტბა გაკეთდა, ამ დრომდე დაკეტილია. ამ დროს ლაპარაკობთ იმაზე, რომ ტურისტებს უნდა შევთავაზოთ სერვისი, კარგი ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. აი, ამ მიმართულებით რა კონკრეტული გეგმები გაქვთ?
ძალიან სასიხარულო რომ რაბათის შესასვლელში დასახლების შესასვლელში საპირფარეშო შენდება, მაგრამ ეს ყველაფერი კონკრეტული საკითხებია, რა ძალიან გვჭირდება, ხო, როცა ტურისტებს ვლაპარაკობთ. თუ შეგიძლიათ კონკრეტული გეგმები გითხრათ, რა კონკრეტული გეგმები უნდა განახორციელოთ აი 2018 წელს იმისთვის, რომ მეტი ტურისტი დარჩეს ახალციხეში? Unda gakete sautsileblat sabolot chveni khvalindeli dghe damokidebulia khvalinde dghese damokidebulia chveni arsebobda khalakis ganvitareba ratkmaoda turizmis mkhrev unda gaketdes rekreatsiuli zonats unda simtsvane unda moematos tbashi tevzits gashvebule lipsitebi da da gegmashi gvakro ai karvebis khalakits movatsqot igive tevzcera ganvitardes navebi iqos ari uamravi gegma da qolapes iqos saubari am sheushala kheli am qolapes განხორციელებას რა შეიძლება სამწუხარო დაალბათ ესე უცბად ვერ ხდება ყველაფერი რაღაცა მაინც დროში იწელება და იქნება აუცილებლად მე იმედი მაქვს ბადნაზა და ჩვენ გვაინტერესებს თქვენთან ბუნებრივი შეკითხვები გვექნება კონკრეტულად ციხის ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით, მაგრამ პირველი რაც გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ, 2016 წელს თქვენ ითხოვდით, რომ 80000 ლარი დაგხმარებოდათ ადგილობრივი თვითმმართველობა იმისთვის, რომ ციხე სჭირდებოდა ასაწყობი სცენა, ძალიან ბევრი ღონისძიება იმართება ხოლმე ქალაქში, ახალ ციხის ციხეზე. თუ შეიძინეთ ეს სცენა, ან თუ ისევ ასე დგას ეს საჭიროება, ან ეს საკითხი როგორ გადაჭერით? მე ვფიქრობ ზოგადად სენის პრობლემას რაც შეეხება, ეს ჭირდება ქალაქს, არ მხოლოდ ჩვენს კომპლექსს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქალაქისთვის იყოს ერთი ასაწყობი კარგი სცენა, რომელსაც გამოიყენებს ქალაქი არ მხოლოდ ციხის ტერიტორიაზე, არამედ მის ფარგლებს გარეთაც, იმიტომ რომ მის ფარგლებს გარეთაც არაერთი ღონისძიება ტარდება და ეს ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. შესაძლებელია ეს ვარიანტი, შესაძლებელია, თუმცა რაც შეთანხმდებით მერიასთან, როგორი ფორმით უნდა მოხდეს ეს? მე ვფიქრობ, რომ მაინც ეს უნდა იყოს მერიის საკუთრებაში, მას სჭირდება მოვლა, პატრონობა, შემდეგ მისი აწყობა, დაშლა არ არის მარტივი საქმე და მისი გადაზიდვა და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს რაღაცა გარკვეული მოფიქრებული, როგორაც ვთქვა, შემდეგ მისი ექსპლუატაციაც არ გაჭირდეს და ეს იყოს ქალაქის სამსახურში. და რა შეიძლება, რა ვიცი, მე მინდა გითხრათ, ასე თქვია, ინფრასტრუქტურული მომენტები, ტურისტული ინფრასტრუქტურა. მოდი ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რატომ ვთქვათ, საზოგადოება ფიქრობს, რომ ჩვენს რეგიონში ტურისტული თემაზე როცა არის საუბარი, ახალციხის ციხე თუნდა დაიწყოს და ახალციხის ციხე თუნდა დამთავრდეს. ხო, ასე ფიქრობენ და არ არის სწორი და ეს მინდა გითხრათ და რა მიმართულებით, რომ ეს ზუსტად ცოტა ხნის წინათ გახდით რუმინეთში, სადაც USAID-ის პროგრამით, სადაც გარკვეული პროგრამა განხორციელდა ტრანსილვანიის რეგიონის ასე თქვათ განვითარებისა ტურისტული მიმართულებით. და რაც უნდა შევთავაზოთ, ჩვენ ტურის ეს არის მრავალფეროვანი მომსახურება. ტურიზმის მრავალი მიმართულება არსებობს: სოფლის ტურიზმი, ეკოტურიზმი, აგროტურიზმი, ეგნებათ კულინარიული მიმართულები, სათავგადასავლო და ასე შემდეგ. და ახალციხე არის ერთი ობიექტი, რომელსაც უნდა მიიღოს ტურისტი და შესაბამისად მოემსახუროს და გაუშვას. და ყველა ასე ვთქვათ მთელი განვითარების მომენტი, ასე ვთქვათ ტურისტული განვითარებისა, ციხეს რო ჩამოვკიდოთ და ციხეს რო ვთქვათ, რომ ციხემ უნდა გააკეთოს, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არ იქნება სწორი, მაგალითად რო ვარჯიშის კომპლექსი ასე ვთქვათ შევაჩეროთ ყურადღება და იმან უნდა განავითაროს მხოლოდ და მხოლოდ ტურიზმი, არ იქნება სწორი. ამდენად ამ მიმართულებით, ბევრი მიმართულებით არის საქმე დაძრული, თუმცა ეს ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად საჭიროებს მუშაობას. და შეიძლება ვთქვა დაძრულ საქმეს რომ გულისხმობთ, რა კონკრეტულად რას გულისხმობთ ქალაქში? თქვენ ბრძანდებით ქალაქის მერის მოადგილე, ხო, თვითმართველობაში მუშაობთ, ორივე თქვენგანი იყო და ნუ ქალაქ შემთხვევაში ქალბატონი მარინა არის თვითმართველობაში ფოლობაში და თქვენ უკვე ციხის დირექტორი ხართ. თუნდაც აი თქვენი პერიოდი რა გააკეთეთ? ამ თვალსაზრისით შეგიძლიათ შეგვახსენოთ? თემაზე მოგახსენებთ, თემაზე მოგახსენებთ. ერთი რომ ჩვენთვის ყველასათვის საოცნებო იყო და ფანტასტიკის სფეროდან იყო, რომ საფარის გზა გაკეთებულიყო. დიახ, ეს გაკეთდა, ნუ ჩვენ არ გავიკეთებია, ნუ ყოველ შემთხვევაში გაკეთდა ეს გზა ბოლო წლების განმავლობაში და ეს თქვენი მართლობის პერიოდში ეკუთვნოდა ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლობას თქვენ მერია იყავით? დიახ, და მნიშვნელოვანი საქმე გაკეთდა. ახლა ახლანდელი მერია გეგმავს, რასაც აგარის სამონასტრო კომპლექსის აღდგენა ქვია და შემდეგ უბრალოდ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა, რომელიც არის ძალიან ძვირადღირებული პროექტი, 900000-იანი პროექტი რამდენადაც მე ვიცი, და ესეც არის ტურისტული ასე ვთქვათ მიმართულება
მოგვიანებით მნიშვნელოვანი საქმე. მოდი კიდე ცოტა შორიდან დავიწყოთ და შემდეგ მერიას მერე დავუბრუნდები. ხდება აღდგენა აწყურის ტაძრის და აწყურის ციხესიმაგრის. ესეც არის ტურისტული მნიშვნელობის ტურიზმისთვის მნიშვნელოვანი ობიექტები. თისელის ტაძრის აღდგენა ხდება. რო გადავინაცვლოთ სხვა ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტებში შორეთის ტაძრის აღდგენა ხდება, კუმურდოს ტაძრის აღდგენა ხდება. აგერ თვითონ ვარძიაზე უამრავი ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სამუშაო ჩატარდა და არ არის ასეულობით 1000 ლარია დახარჯული მრავალი მიმართულებით, თუ მეტი არა შეიძლება და რაც შეეხება მერიას და ისე ვამბობ, ტურისტ ჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რასაც ჩამოგვიძანდება რა და 2015-16 წლებში გაკეთდა ის, რასაც ქვია მთელი პრაქტიკულად რაბათის უბნის საგზაო საფარის გაკეთება. ეს ჯერ ერთი რომ ეს არის რა თქმა უნდა მოსახლეობისათვის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რასაც ქვია მაგალითად ებრაელების უბანი, როგორც მოიხსენება სინაგოგა არის სომხური ეკლესია, ებრაელების უბანზე საუბრობ ჯერ. ხო, ეს არის გურამიშვილის ქუჩა, ეს არის ათონელის ქუჩა, ხმალაძის ქუჩა, ჯერ ერთი რომ იქაურ მოსახლეობს მას გაუმჯობეს და საცხოვრებელი პირობები და ტურისტი რომ ჩამოდიოდა ისრაელიდან და როგორც მოიხსენება თუ უმთავრესი რაოდენობა თუშენ ტურისტებისა ისრაელიდან არის, უხდებოდა უმძიმეს პირობებში ყოფნა და შეუფერებელ პირობებში ყოფნა და ამდენად ის საგზაო ინფრასტრუქტურა მოძესრიგდა. ასევე მნიშვნელოვანია ზედა ტერიტორიაზე, რასაც ქვია ციხის ზედა ტერიტორიაზე დასახლების ზედა ტერიტორიაზე, მართლმადებლური ეკლესიის გარშემო ტერიტორია, წმინდა მარინეს ეკლესიის გარშემო ტერიტორია, გოგებაშვილის ქუჩის მოასფალტება სწორედ მაგ პერიოდში მოხდა. თქვენ არაერთხელ გაგიშუქებიათ ის თემა, რასაც ქვია კათოლიკური ეკლესიის აღმართი, რომ არის მოსახლეობა ითხოვდა რამდენიმე მანქანა ხრეში მაინც დაყარეთ, რომ რა ქვია მოსახლეობამდე მივიდეს ან სასწრაფო და და სწორედ იმასაც იმას უთხოვდნენ, რომ ერთი აღმართი მაინც გაკეთდეს, რომ აი რაღაცნაირად მოჩვევა იქნება. ერთი აღმართი კი არ გაკეთდა, გაკვირთა ყველა ჩიხი გაკეთდა ფაქტიურად და ესეც არის ერთი მხრივ მოსახლეობისთვის გაკეთებული ინფრასტრუქტურული პროექტი და ასევე ისტორიული მნიშვნელობით და ესეც ასევე ტურისტებისთვისაც, იმიტომ რომ იმ ტაძარსაც კათოლიკურ ტაძარსაც სტუმრობენ და ასევე მოუბრუნდები ახლა აქეთ აბანოების პროექტი, რომელიც რამდენიმე ეტაპიანი პროექტია და სწორედ მერის დაფინანსებით 34000 ლარი დაიხარჯა და პირველი ეტაპი განხორციელდა წარმატებით. ასევე 2017 წელს მინდა გითხრათ, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა მოძესრიგდა აი სწორედ აი აბანოების მიმდებარე ტერიტორიაზე. რა შეეხება ახალციხის ციხის პროექტებს ინფრასტრუქტურას, ნახევარ მილიონ ლარზე მეტი ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა 2017 წელს. კი, ბატონო, მოგახსენებ. ეს არის პროექტი, რომელიც ერთი მერიამ დააფინანსა და ემსახურებოდა გარკვეული ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარებას ჩვენ ციხეზე. ეს იყო 40000-იანი პროექტი და ასე აღდგა ციტადელის ასასვლელთან ქვაფენილი, ასევე წყალმომარაგებისა და სანიაურო სისტემების რეაბილიტაცია მოხდა. ასევე ჩვენ როგორც გითხარით, ვემზადებით იმისთვის, რომ მეორე სალარო დავამატოთ და იქ შევქმნით შესაბამისი პირობები, რაც გულისხმობდა ის, რომ ყოფილიყო გათბობა გაგრილების სისტემა და 4 ოთახში დამონტაჟი და გათბობა გაგრილების სისტემა და ეს შეუერთდა ცენტრალურ ჩვენს საფუძვებს და მაგრამ ახალციხის ციხის შემოსავალი თუ იქნა მიმართული რაიმე ინფრასტრუქტურა დავასრულო და ასევე მოეწყო გიდების ოთახი გარემოთ და შესაბამისად ჩვენი ძალებით თქვენ რომ გითხეთ ესე იგი შეძენილი თვა უკვე ავეჯი და ფიქრობ რომ ესე ბალ მნიშვნელოვანი პრობლემები გადაიჭრა და ასევე მინდა გითხრათ ენერგოეფექტურობის პროგრამები, ორი მნიშვნელოვანი პროგრამა. დიახ, ამას ვახსენებთ. დიახ, 100000 დოლარიანი პროექტი, რომელიც ვინროკისა და ასევე ბიპის დაფინანსებით განხორციელდა, ეს იყო პროექტორების შეცვლა და 217 ახალი პროექტორი დამონტაჟდა ჩვენს ციხეზე და ამან ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ეფექტი მოქცა.
როგორც თქვენ ბრძანეთ და ასევე სოლარიუმის ფორმის ფერმის პროექტი 232000 ლარიანი პროექტი, რომელიც ასევე განხორციელდა ჩვენს ტერიტორიაზე და ეს არის უნიშნელოვანესი პროექტი. და ასევე ჩვენი ძალებით თქვენ რომ ბრძანეთ რეორგანიზაცია შეიქმნა სამეურნეო სამსახური, რომელიც გარდა იმისა, რომ ის თანამშრომლები ზრუნავდნენ სხვადასხვა სხვათ მიმართულებით მათ კონდათ გარკვეული პასუხისმგებლობა და დღესაც უგრძელდებათ. ამის გარდა ისინი ვალდებულები არიან, რომ გარკვეული სამუშაოები აწარმოოთ, იმიტომ რომ იქ ყოველდღიურად აუცილებელია, რომ მიეხედოს ამ ობიექტს, მაგალითად მოხდა ციხის ტერიტორიაზე გადასასვლელი ხიდის რეაბილიტაცია, რომელიც ძალიან ძვირ მდგომარეობაში, ასევე მოხდა მუზეუმთან გადასახლებული ხის რომ არის თაღი, რომ არის იმისი გალესვა მოხდა იმ დროს, ის ძალიან რთულ მდგომარეობაში იყო, ზედა პარკინგის დახაზვა მოხდა ჩვენი ძალებით, ასევე და რა ვიცი უამრავი, ასევე ჯინოს ასავტომრო ჯინოს მოპირდაპირედ კედელი რომ არის იმისი გალესვა მოხდა, ესეც რთული პროექტი იყო და ესეც პრაქტიკულად თანხები არ დახარჯულა განსაკუთრებული ჩვენი ძალებით. გავაკეთე და ასევე ყოველდღიური საქმიანობა, რომელიც ასე თქვა ჩვენი ასე თქვა ციხე ეწევა. ამიტომ ეს არის ეს მნიშვნელოვანი გაწეული მუშაობები. მე ვფიქრობ, რომ ერთი ასევე ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ფაქტი ეს, რომ ვამბობთ, რომ ასე თქვა შემოსავლება იმატა იმის გამოც შემოსავლება მხოლოდ იმიტომ, რომ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ტურისტების რაოდენობა მოემატა, არამედ სწორი ტარიფი გადაწყდა 2017 წელს, მე მინდა გითხრათ, რომ ის ტარიფი, რაც ჩვენ გვაქვს 6.32, სწორედ 2017 წელს იქნა შემოღებული. დიახ, ეს არის ზომიერი ტარიფი ბილეთის ბილეთზე. ანუ ვფიქრობ, რომ რეალურად ტარიფმა განსაზღვრა რეალურად ის მატება, რაც გვაქვს. დიახ, მნიშვნელოვანი წილად. დიახ. 6.32, ეს არის 6 ზრდასრული, 3 სტუდენტი და 2 მოსწავლე. და ეს არის ისეთი რომ ზომიერი ტარიფი, როგორც ვამბობა, არის ტურისტული ობიექტები, სადაც ამაზე გაცილებით მეტი არის, ასე ვთქვათ, გადასახადი და სამაგიეროდ მივიღეთ ჩვენ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შემოსავლები აქედან. ასევე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთი იყო გარკვეული სირთულეები ჩვენს ტერიტორიაზე, არ გაცილებით ახლა ჩვენს ტერიტორიაზე არ განთავსებული სამცხე-ჯავახეთის ისტორიის მუზეუმი მოგეხსენებათ და ეს არის ეროვნული მუზეუმის შემადგენლობაში და იყო გარკვეული პრობლემები. ახლა მათთვის პრობლემა ის იყო, რომ ეს პრაქტიკულად არის სიპი, არა ეს საკუთარი თემა არის, სიპი, რომელსაც არანაირი შემოსავალი არ ჰქონდა. უნდა ორი გამოსავალი იყო აქედან. ან და ჩვენი ასე ვთქვათ სახსრები შემოსავალიდან უნდა გადაგვერიცხა გარკვეული თანხები მათ დამი და ჯერ ერთი ამას ვერ მოახერხებდით, იმიტომ რომ ჩვენ თუ სუბსიდიაზე ვიყავით და მეორე თანხა ცოტა სირთულეც იქნებოდა რა პრინციპით, როგორ რამდენიმე იურიდიულად როგორ უნდა ყოფილიყო ეს ეს. და მეორე ვარიანტი იყო, რომ იქ გახსნილიყო სალარო, გახსნილიყო ზოთა ტერიტორიაზე. და ამ დაიდგა სალარო, იქაც არის გარკვეული, ვისაც უნდა მუზეუმში შესვლა არის დამატებით გადასახადი 2 ლარი ზრდასრულთათვის, 1 ლარი სტუდენტების 50 თეთრი მოსწავლეებისათვის. და მინდა გითხრათ, რომ ამასაც ძალიან ისეთი ჩვენი ტურისტები ჩვეულებრივ იხდიან ამ თანხას, იმიტომ რომ არ არის დიდი თანხა გადასახდელი და ვისაც დამატებით უნდა და მუზეუმის დათვალიერებას, ბევრ მუზეუმშია, ბევრ კომპლექსია სოფლიო მასშტაბით, ამგვარი პრეცედენტი ახლა ეს არაფერი განსაკუთრებული ახალი არ არის. სამაგიეროდ ამან გამოიწვია ბევრი საინტერესო შედეგი. ის შედეგმა აჩვენა, სხვა შორის ეს კარგი შეკითხვა არის. სხვა შედეგმა ისაჩვენა, რომ ის ზუსტად ის რაოდენობა შედის მუზეუმში ტურისტების რაოდენობის და რაც აქამდე შედიოდა. ამიტომ ამ სალაროს დადგმას არანაირი გარკვეული ცვლილება არ გამოუწვია. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან იყო გარკვეული თხოვნები, ასევე რომელიც პრაქტიკულად იქნა გაზიარებული ეროვნული მუზეუმის მხრიდან და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ ხელმძღვანელობას, ასევე სამცხე-ჯავახეთის მუზეუმის დირექტორს კალბატონ ციურის, რომ ეს ყველა ჩვენი ასე ვთქვათ თხოვნაც ასევე გაზიარებული. ჩამოგიკითხავთ ასე უცბად რომ მოკლედ გამომივიდეს ხო. აქტიურ ტურისტულ სეზონზე მუზეუმი მუშაობდა 20 საათამდე, რაც აქამდე არ იყო. გაიხსნა ხალიჩფარდაგების დარბაზი, რომელიც უნიკალური დარბაზია და მრავალი საინტერესო ექსპონატია, როზამე მეფისაშვილის ნამუშევრებიდან დაწყებული საქართველოს ყველა კუთხის ხალიჩფარდაგები და ასე შემდეგ. მუზეუმის ადმინისტრაციულ შენობაში გადაეცა ორი ოთახი, ძალიან ცუდი პირობები
მქონდათ სამუშაო და ჩვენ ადმინისტრაციულ შენობაში მივეცით ორი ოთახის, ორი ოთახი გამონთავისუფლდა იმით, რომ თოჯინების თეატრი გადავიდა თავისუფალ შენობაში. ასევე მუზეუმის კომუნალურ ხარჯებს ჩვენი შეთანხმების შემდეგ იხდის უკვე თვითონ ეროვნული მუზეუმი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათია ასევე ჩვენთვის, როგორც დენის გადასახადს, ასევე წყლის გადასახადს. ასევე მუზეუმის ყველა თანამშრომლის ხელფასს იხდის ეროვნული მუზეუმი. აქამდე იყო ის, რომ ნაწილი თანამშრომლებისას ჩვენ უხდით ხელფასს და ეს არანორმალური გახდა. სუსტად ეს გახორცელდა. დიახ, სადღაც ივნისის თვეში მოხდა ეს შეთანხმება და ასევე მოხდა ის, რომ ჩვენი შეთანხმება იყო ის, რომ ახალციხის გიდები ვიზიტორებს მოემსახურებიან მუზეუმის საგამოფენო დარბაზშიც, არა მხოლოდ ასე ვთქვათ ციხის ტერიტორიაზე, ანუ ჩვენი საგამოფენო დარბაზშიც გიდი გაყვება, ჩვენი ციხი, ანუ იქ დამატებით გიდის აყვანა ტურის აღარ. ეს პრინციპული 7 პუნქტიანი შეთანხმება, რომელსაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მიდემითხრა უნდა რომ ურთიერთას ვთქვათ ჩვენი ასე ვთქვათ ინტერესების შეჯერებით მივიღეთ ის, რომ ჯანსაღი სიტუაცია ჩამოყალიბდა, ეკონომიკური, ფინანსური და რაც თავარია ის, რომ ამ ყველაფრით ისარგებლა ჩვენმა ვიზიტორმა, იმიტომ რომ გაუმჯობეს და მომსახურების ხარისხი სხვადასხვა მიმართულებით, რაც უკვე ჩამოითვალა. დიდი მადლობა ბატონო, ძალიან კარგი ჩამონათვალი იყო და დავამატებით. ბევრი დიახავციებს, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი განხორციელდა 2017 წელს და 2016 წლიდან მოყოლებული. თუმცა რადგან ეს არის ტურისტული ობიექტი, ბუნებრივია, რომ ტურისტებსია გათვლილი, მათ მოზიდვას ვცდილობთ და მათ უნდა მოუტანონ ის სიკეთე ციხეს, რაზეც საუბრობთ. რა კონკრეტული გეგმა გაქვთ, თუ შეგიძლიათ გითხრათ, და რა კონკრეტული ხედვა გაქვთ იმისთვის, აი თვითმართველობაში, რომ აი ეს თქვენი IP კიდევ უფრო მიმზიდველი გახდეს ტურისტებისთვის? მოკლედ მე გავაგრძელებ ამ ჩამონათვალზე, მეც მინდა თავი მოვიწონო იმით, რომ ტურისტებისთვის ცნობადობის ამაღლების მიზნით გაკეთდა უამრავი მანიშნებლები დაიდგა ქალაქში. აი ფეხმოსია, როცა მოდიოდა ტურისტი, არ იცოდა სადა როგორ წასულიყო. ამის გაუმჯობესება კიდე იქნება და დამატებით ლაიტბოქსები დაიდგა და ძალიან კარგია და ამაყივა, რომ მოდივარ და ხედავ უამრავი ტურისტი დგას და თავი თვითონ კითხულობს და აღარ ჭირდება ეს ზედმეტი ასე ვთქვათ ენერგიის დახარჯვა. ჩვენი ძალიან კარგი მონოპოვარია ახალციხეების ალიანსში მოხვედრა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ლევან მიქაბერიძეს და მერიას, სრულად მერიას, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი შრომა ჩადო ლევანმა 2014 წლიდან დიდი მიმოწერის საფუძველზე და კონკრეტული წინადადების საფუძველზე მოხდა ის, რომ ჩვენ აი ამ ალიანსში მოხვდით მსოფლიო ახალციხეების გაერთიანებაში. გასულ წელს ბოწეული და ნიცა ის, რომ უამრავ ქვეყანაში, როგორც ევროპის, ისე აზიის ქვეყნებში, ნიუკასლის ახალციხეებში, ახალციხეებმა გაიცნო ჩვენი ახალციხე. უამრავ თუ კი რა თქმა უნდა ცნობადობის ამაღლება მოხდა, თუ კი ჩვენთან რამე ხდება, თამუნდა აბსოლუტურად ყველა ახალციხე მიცის იქ. ყველა პატარა ღონისძიებიდან დაწყებული რაღაცა მნიშვნელოვან აქტამდე. მოკლედ, და ეს ძალიან კარგი ფაქტია, შარჩან ჩამოსულები იყვნენ ჩვენთან თვითონ ვინც არის ამ გაერთიანების ძალიან ეს ხელმძღვანელი დევიდ ფოლკნერი, მეუღლესთან ერთად ყავდა აფრიკის ახალციხელები, ყავდა ინგლისელი ახალციხელები, ჩვენი ბავშვები იყვნენ გასულ წელს იაპონიის შინშიროში და ახალგაზრდული კონფერენცია იყო და მიიღეს მონაწილეობა და კიდევ გაგრძელდება. წელს 2018-ში უკვე იგეგმება სამზარეულო, ანუ ამ ნიუკასლების სამზარეულო გამოფენაში იქნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერი ჩვენთან მოდი შეთანხმებულად, მე და ბატონზე უამრავ ჯერ ქონია და გვინდა ძალიან ბევრი რაღაცა ისეთი აქტივო ბები, ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთებიvalueები ამ 2018 წელს. აუცილებლად უნდა გაცოცხლდეს ეს ცოცხალი ორგანიზმი, კიდევ უფრო უნდა გავაცოცხლოთ, რომ მოვიზიდოთ უამრავი ტურისტი და კარგად მუშაობს კიდევ საერთაშორისო ტურისტულ გამოფენებზე დასწრება ექსპო, როგორც ჯორჯიიდან დაიწყებთ, თბილისში ხდება ეს და შარშან თვითონ ციხე მიტვირთა ეს ჩვენი მონაწილეობაც იყო. უამრავი 14 წლიდან იბეჭდება საიმიჯო
ბროშურები, ბუკლეტები, იმენ კალენდრები, ცელდება ყველა აეროპორტებში, თვითონ ტურიზმის ადმინისტრაციაში, ყველა საინფორმაციო სააგენტოებში, ციხეზე რა თქმა უნდა, აი ყველგან სადაც კი ტურისტები მიუწვდება და მისთვის საინტერესოა. არის ახალიაც უნდა შემოიტანოთ ამ მიმართულებით, რომ რაღაცა მეტი ტურისტი შემოვიდეს, რა არის ის ახალი, რაც 2018 წელს შეიძლება განხორციელდეს და მომავალ წლებშიც გინდათ, რომ რაღაცა იმ მიმართულებით წახვიდეთ. აი ტრადიციულად გაგრძელდება ეს ყველაფერი და აუცილებლად უნდა მივიღოთ ამ საერთაშორისო ტურისტულ გამოფენებში მონაწილეობა, სადაც ცნობადობის ამაღლებითაც ხდება ეს ყველაფერი, ქართული სამზარეულო, ღვინო, ყველის გამოფენა, ჩვენი ჩურჩხელა, ტყლავი და ასე შემდეგ. და მე ამაყივარ იმით, რომ შარშენ მაგალითად იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ თურქეთში ექსპო ჯორჯიაზე დაპატიჟეთ და ნახეთ. და კიდევ ხო ახალი კიდე იგეგმება ის, რომ მოხდა ნიუკასლების პასპორტი, აი ინგლისურად ცოტა უფრო ლამაზად ჟღერს, ანუ რა ხდება? ყველა ქვეყანაში, სადაც ეს ნიუკასლი არსებობს, მოხდა აი თუ ჩამოვა დაუშვათ შინში როდან ახალციხელი, მას აქვს აი ეს შეღავათი, სპეციალური სტიკერები უკვე ციხეს გადაეცა, 4 თუ 5 სასტუმრო და რესტორანის უკვე მონაწილეობას ღებულობს, სადაც საკმაოდ ფასდაკლების სერვის ღებულობს. ანუ ის ახალციხელი, ჩვენ ახალციხეში ძალიან ბევრი მით სარგებლობს, შეღავათები სარგებლობს. კი, როგორც სასტუმროში უწყობს ტურისტებს. და აი ეს კიდე უფრო ფართო მასშტაბით გავრცელდება, ამაში 10 ქვეყანა და ნელ-ნელა ვრცელდება უფრო მეტად. და აი ჩვენც რო ჩავალთ, მაგალითად ნებისმიერ იტალიის იქნება თუ ამერიკის ერთ-ერთი ძალიან ბევრი კითხვა მაქვს და თითქმის გადავაჭარბეთ ჩვენს დროს. მხოლოდ ერთი შეკითხვა უნდა დავსვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მაწუხებს ხოლმე პირადად, მე როდესაც ახალციხის ციხეზე შემოვდივარ, ობიექტების ნაწილი არის ცარიელი და არის უფუნქციოდ. გონია რომ ეს ამ ყოლაფრის ძალიან კარგად გამოყენება შეიძლება. რას გეგმავთ? მოკლედ როგორც თქვენთან მაქვს შეკითხვა, როგორც ციხის ხელმძღვანელთან და თქვენთანაც, აი ეს ორივე შეკითხვა მექნება და სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ, ძალიან მოკლედ რომ იპასუხოთ, თუ შეიძლება. არა, ბევრი რამ გქონდა სათქმელი. გაკითხო, უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ 2017 წელი ამითაც იყო გამორჩეული, იმიტომ რომ შეიქმნა ახალი ობიექტები, რომელიც ტურისტზე მორგებული, ასე ვთქვათ, ობიექტები უნდა იყოს. ძალიან შორიდან ცოტა სხვა და წარმოდგენა აქვს ხოლმე ადამიანებს, ჩვენ ეს გვინდა, ის გვინდა, მაგრამ ჩემამდეც და ჩვენ დროსაც იყო ესეთი მომენტები, რომ დაიწყეს ბიზნესები და პრაქტიკულად არ გაამართლა. იმიტომ რომ ძალიან ესეთი სპეციფიური და ძალით შეყვანილი, ხო, ძალით თავს, ხო, რეკეგე სხვა თემა იყო კიდე, იმის შემდეგ კიდე რაღაცა სურვილები იყო, მაგრამ ძალიან სპეციფიური სამუშაოა, ამიტომ ხო ჩვენ რაც გავაკეთეთ მაგალითად ციხის ქვედა ნაწილში, არა, ისე უფრო უკეთეს ესეთი ადგილას არის, ხო, უკვე ვთქვა მაღაზია, რომელიც არის სუვენირების მაღაზია. გაიხსნა კაფე, სწორედ ამგვარი მომსახურება ჭირდება, ასე ვთქვათ, ტურისტს და თუ ამავდროულად ჭირდება რესტორანი, არის რესტორნის საშუალება, ბარი არის, ბარის საშუალება, არის კაფეა და ყავის დალევა უნდა და ლუზის დალევა არის, ამის საშუალება არის ციხის ქვედა ტერიტორიაზე. ასევე ნატურალური წვენების კუთხე და ასე ვთქვათ, მომსახურების ობიექტი ასე გაიხსნა. ასევე ჩვენი ასე ვთქვათ, კბილეულობა, ასე ჩურჩხელა ქვედა, ასე შემდეგ ერთი კუთხე, ასევე მას დაუთმე და ასევე ტრადიციულად ის ობიექტები, რომელიც არსებობდა, ყველა ისინი აგრძელებენ ასევე ფუნქციონირებას და 2017 წელი იყო ასე თქვა გამორჩეული იმით, რომ ციხისა და ტერიტორიაზე დაემატა სუვენირების მაღაზია. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაკლის შესასვლელთან გულისხმობს ალბათ ქვედა ნაწილში მუზეუმის გადასახვევთან. დიახ. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შესაძლოა ტურისტი დადის ახალ ტერიტორიაზე და მას გაგული სუვენირის ყიდვა უნდა, არ უნდა უთხრა რომ ჩაბძანდი რაღაც რამდენიმე ასეული ასეული ციხისთვის შემოსავალი სამწუხაროდ არ არის, მე ძაღანაც მოგახსენეთ, იმიტომ რომ ეს შემოსავალი შედის მერიაში, თუმცა მერია ჩვენი, მერია ჩვენი, ხო, და ზოგადად ფიქრობ ეს არა, ხო, ხო, არა, რა მინდა გითხრათ, რომ ზოგადად მერიასთან შეთანხმებით, საკრებულოსთან თუ საჭიროებს შეთანხმებითაც ზოგადად ეს თემა უნდა ასე ვთქვათ დარეგულირდეს და გეთანხმებით იმას, რომ მეტი აქტივობაა საჭირო აი ამ მიმართულებით, თუმცა მე დაგანახეთ ის რა გაკეთდა 2017 წელს. დიახ, დიდი მადლობა.
მოგეთ რომ გვიპასუხოთ ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, აი რა შეიძლება გაკეთდეს, გაიხსნას, როგორ შეიძლება იქნეს ათვისებული ის ობიექტები, რომლებიც არის ფუნქციოდ ცარიელი და გამოკეტილი ახალციხის ციხეზე და ზოგადად. გავაგრძელე ბატონ ზაზას, ჩვენ დიდხანს და ხშირად გვისაუბრია ხოლმე აუცილებელია აი ეს მესხური ოდის გაცოცხლება და ჩვენ რაღაცა ერთჯერადი ღონისძიებები გვაქვს, როცა ტურისტულ ინფოტურს ვააკეთებთ ხოლმე და უამრავი ფოტორეპორტერი ჩამოდის და სხვადასხვა ქვეყნიდან ძალიან საინტერესოა და იქნება ეს გაცოცხლდეს და იყოს ძალიან კარგი იქნება მასტერკლასები, იგივე ცეკვის, იგივე ის აი თუნდაც თონე და ქართული პურის გამოცხობა და იქვე ყველის გაკეთება და ამაში თვითონ ტურისტმა მიიღოს მონაწილეობა ბატონ ზაზა ეს სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენ ერთად გვიმოგზავრია და ძალიან კარგი იქნება. მხოლოდ სურვილის დონეზეა თუ გამოგვიშავს ამ მიმართულებისკენ. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ეკონომიკური ეს ფინანსურად და ბიზნეს თვალსაზრისით გამართული პროექტი უნდა იყოს და რასაკვირველია ხო დარჩენის ასაკვირა მონდომება საჭირო რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს. მუშაობა ჭირდება ყველას, ყველაფერს. ჩვენ და ეს ვერ ვისაუბრეთ იმაზე რომ ციხის ტერიტორიაზე 45 სხვადასხვა ღონისძიება ჩატარდა საკულტურული, საგანმანათლებლო მრავალი ორგანიზაციების მონაწილეობით. 2017 წელს 20 ღონისძიება ციტადელზე და 25 ღონისძიება ეს იქნებოდა ამფითეატრში თუ ციხის სხვა ლოკაციებზე დიახ და აქ ჩართული იყო მრავალი ესეთი ორგანიზაცია, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ახსოვთ თქვენ ხაჯეთის ციხის აღება და რუსთავის ეპოქის გაცოცხლება ჩეობა თუ და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო, იმიტომ რომ თავისთავად ძალიან ინტერესი გამოიწვია საზოგადოების ერთი და მე Facebook-ზე რო დაიდო მილიონზე მეტი ნახვა ჰქონდა ამას. ეს ზონებრივი ამას ციხეს ცნობა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ღონისძიება იყო ძალიან მნიშვნელოვანი 30 ივნისს რომ გატარდა დიახ ეს ციხის ტერიტორია ახალციხეობა ეს გამორჩეული და დღესასწაული ასევე ხალიჩების ფესტივალი ტრადიციულად რომელიც საერთაშორისო ფესტივალი იყო და სამდღიანი ფესტივალი ჩატარდა და ასე შემდეგ განათლების სამინისტროს ფესტივალი, მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალი ოქტომბრის თვეში ჩატარდა და თქვენ კონკრეტულად თქვენ რა კონკრეტული გეგმები გაქვთ რომ არა გადავშოთ რაღაცა თბილისში დაგეგმილი და განხორციელებული რაც თავისთავად ძალიან კარგია ჩვენ გვაინტერესებს თქვენი კონკრეტული გეგმა რაც კი დავიწყოთ იმით რომ ჩვენი ხელშეწყობის გარეშე და ჩვენი აქტიური მუშაობის გარეშე ეს არც ერთი ღონისძიება არ ხორციელდება. წარმოიდგინეთ რომ 45 ღონისძიება ჯერ ერთი ეს კი არ თავს კი არ ვიწოდოთ. რამდენი ღონისძიება შეიძლება არც იყოს საჭირო. იმიტომ რომ ეს არის ტურისტული ობიექტი, მოდი ასე თქვა და ჩვენ და მუშაობდე და ჩვენი პრინციპები, მუშაობის პრინციპი უნდა იყოს რომ აი ეს როგორც რა ვთქვათ ბიზნეს თვალსაზრისით სწორად იყოს დალაგებული მომენტი. კი მესმის რომ გაკვირ თვალსაზრისით კულტურული ცენტრიც არის, მაგრამ თავარი მაინც აქცენტი აქ უნდა იყოს. ეხლა რაც შეეხება, იმიტომ ჩამოთვალე ეს რომ აი ეს რა გაკეთდა, რომ აი აქეთანაც შეგვიძლია გავაკეთოთ დასკვნა, რა შეიძლება გაკეთდეს სამომავლოდ და ჩვენს მიერ დაგეგმილი ღონისძიებებზე მოგახსენებთ ორ ციკლს, რაც მომართ რო თუნდაც რესურს ცენტრთან შეთანხმებით პრაქტიკულად ყველა სკოლა ჩვენი მერის თანადგომით და ყველა სკოლა ბრძანდებოდა ჩვენთან ციხეზე, ეს იყო ერთი დღე მუზეუმში სადაც უფასოდ კი უფასოდ ჩვენ გაუწიეთ მომსახურება ჩვენმა გიდებმა და შემდეგ ასე ვთქვათ კვლავ შემაჯამებელი კონფერენცია ჩატარდა და ასე შემდეგ. უამრავია იმ ღონისძიებების ჩამონათვალი როგორც გითხარით სადღაც 45 გამოფენები რომელიც მოეწყობა ჩვენი ინიციატივით სხვათა შორის თქვენას შეგდით ასე ამ ღონისძიებებს არა მარტო კი იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო იქ ჩვენი ინიციატივა იყო ასე მერის ინიციატივა იყო რომ ქორეოგრაფიული ანსამბლები ხდებოდა ჩვენს ტურისტებს და პრაქტიკულად ყველა ანსამბლი დაგვიდგა გვერდში და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ასე ღონისძიება და ასე შემდეგ. ბოლოს არის ღონისძიებები ჩატარდა პირველი სკოლის, მესამე სკოლის, უნივერსიტეტის გამოსაშვები ღონისძიება და ძალიან ძალიან დიდი ძალიან დიდი ნუსხა არის იმ ღონისძიებების რომელიც ტარდება. რატომ გითხარით ეს რომ წელსაც გეგმავთ თქვენ მე ვფიქრობ დამეთანხმებით არაფერ და დამერწმუნებით იმაში რომ უკვე ჩემთან არის ზარები რომ მაისის თვეში უკვე რა ფესტივალი უნდა ჩატარდეს. რაღონისძიებები უკვე არის რაღონის ეს იქნება ქორეოგრაფიული ფესტივალი იქნება თუ სხვა ფესტივალები იქნება აუცილებლად იქნება მრავლად რას თავია ჩვენ ქოდოს. დიდი მადლობა მე მახსენებენ რომ დროს ძალიან გადავაჭარბეთ. წარმატებებს გისურვებთ 2018 წელში და შემდგომ წლებშიც. მე მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენ ახალციხის ციხის შესახებ საუბრობდით. ის რაც გადაცემის მიმდინარეობისას მოვისმინეთ არის ის რომ შესაძლოა უკვე
უკვე მომავალი წლიდან ციხე სუბსიდია არ დასჭირდეს, ციხე გეგმავს ობიექტების დამატებას მის ტერიტორიაზე, გარდა ამისა თანამშრომლების დამატებას და რაც ყველა თანამშრომლის მნიშვნელოვანი საკითხია, ხელფასების ზრდასაც კი. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ახალციხის ციხის დირექტორი ზაზა თამარაშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში ტურიზმისა და ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების უფროსი მარინა ჯინჭოლაძე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. გემშვიდობებით ნახვამდის.